განახლდება თუ არა სექტემბრიდან საკლასო ოთახებსა და აუდიტორიებში სწავლა, ჯერ დაზუსტებული პასუხი კითხვაზე არსად არავის აქვს. საგანმანათლებლო დაწესებულები ყველა სცენარისათვის ემზადებიან და განათლების მისაღებად მათთან მისულ მოსწავლეებსა თუ სტუდენტებს განსხვავებულ შეთავაზებებს ახოდრებენ. სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტი COVID-19-ის გამო ქვეყანაში შექმნილი საკმაოდ მძიმე სოციალური მდგომარეობის გათვალისწინებით 2020 სასწავლო წლისათვის აბიტურიენტებს ექსკლუზიურ შეთავაზებას უმზადებს, რომლის მიზანიც არის, რომ ხელი შეუწყოს უმაღლესი განათლების მიღებაში. ამ შეთავაზების თანახმად 2020 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგად საბაუნიში ჩარიცხული ყველა პირველ კურსელი 2020-2021 სასწავლო წლის შემდგომის სემესტრში უნივერსიტეტში უფასოდ ისწავლის. დეტალების შესახებ ამ თემასთან დაკავშირებით, ამ შეთავაზებასთან დაკავშირებით უფრო მეც ჩვენი სტუმრები გაგვიზიარებენ. თამთა მიქა ბერიძე, სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტის ბიზნესის და ტურიზმის ფაკულტეტის დეკანი და ამავე უნივერსიტეტის რექტორი ვაჟა ვარდიძე არიან ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით, მადლობა მას, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე ვახსენე შეთავაზება, რომელიც არის ბევრი გვაქვს სასაუბრო ამ პანდემიიდან გამომდინარე, მაგრამ მოდი დავიწყოთ ამ შეთავაზებით, უფრო დარწმუნებულად ეს ყველაზე აქტუალური საკითხი იქნება დღევანდელი აბიტურიენტებისათვის. რას მოიცავს, რას გულისხმობს და არის თუ არა ეს მიბმული გრანტთან, თუ ყველასთვის არის ეს შეთავაზება და რომელ ფაკულტეტებზე არის საუბარი? დილამშვიდობის, დიდი მადლობა აი ამ შესაძლებლობისათვის, რომ ჩვენ მოგახსენოთ ის ამ ინიციატივის შესახებ, რაც უნივერსიტეტმა გადაუწყვეთ აი განსაკუთრებული ამ ძიმე ეკონომიური სიტუაციიდან გამომდინარე. უნივერსიტეტი 2001 წლიდან არსებობს საგანმანათლებლო სივრცეში და ყოველთვის აი ამ სოციალური პასუხისმგებლობით ჩვენი ამ ღირებულებებიდან გამომდინარე ძალიან პრინციპული და მნიშვნელოვანი მომენტია. დადგა დრო აი ამ სოფლიო პანდემიიდან გამომდინარე, როდესაც საზოგადოების ყველა ფენას ძალიან გაუჭირდა. ამიტომ ბევრისთვის, ბევრი აბიტურიენტისთვის შეიძლება სერიოზული ბარიერი აღმოჩნდეს იმ თვალსაზრისით, რომ სწავლა ვეღარ შეძლოს და ხანდახან რაღაც ცხოვრების რაღაცა მცირე მონაკვეთს შეუძლია თელი ცხოვრებისეული პერსპექტივა შეცვალოს. ჩვენ გვინდა უნივერსიტეტმა სწორედ აი ესეთ რაღაც მომენტალურ ბარიერებს თუ რაღაცა კატაკლიზმებმა ხელი არ შეუშალონ ახალგაზრდებს სწავლის გაგრძელება და ამიტომ ეს სოციალური პასუხისმგებლობიდან გამომდინარე გადაუწყვეტეთ, რომ საბაუნის ყველა აბიტურიენტი, ყველა სტუდენტი, ვინც ჩააბარებს პირველი და მეორე შემოხაზვით, პირველი სემესტრის არ საშემოდგომო სემესტრი უფასოდ ისწავლა. ეს გარკვეული სახით დაეხმარება ყველა სტუდენტს, პირველ კურსელს, რომ რაღაცა ეს მძიმე პერიოდი, ეს პირველი ტალღა პანდემიის დაძლიოს და უფასოდ ისწავლოს, რომ ნელ-ნელა შეძლოს აი ამ დროთა განმავლობაში აი ამ სიტუაციის გამოუმჯობესება. ეს ეხება არა მხოლოდ პირველ კურსელებს, ეს შეღავათები, ეს ეხება რა თქმა უნდა გარკვეული სხვა განსხვავებული სახის შეღავათები გვაქვს ჩვენ აგრეთვე ჩვენ მიმდინარე სტუდენტებისათვის. ცალკე პაკეტი გვაქვს აგრეთვე მობილობის ჩართვის სტუდენტებისათვის, აგრეთვე ვინც ეხლა გადმოვა საბაუნში მობილობაში ამას გულისხმობს. დიახ, ანუ ესე განსხვავებული პაკეტები გვაქვს ჩვენ სტუდენტებისათვის და ვცდილობთ რომ ყველას მაქსიმალურად მივცეთ ეს შესაძლებლობა, რომ რაღაცა ფინანსური რაღაც ბარიერების გამო მათი სწრაფვა სწავლაზე და ეს რაღაცა ცხოვრებისეული პერსპექტივა არ შეეღოთ. მობილობის შემთხვევაში რა შეღავათებია, ცოტა უფრო დეტალურად როცა მობილობის შემთხვევაში ხდება ასე, რომ ხდება 50% სწავლის საფასურიდან ვათავისუფლებთ, დიახ. და განა ამისა, ამ სწავლის საფასურიდან იქ არის ახლა ამატებითი კრედიტები თუ არის თქვა ჩარჩილი საგანი, იქ სხვადასხვა ბენეფიტებია, ეს არის მთელი პაკეტი ჩამოწერილი, რომ სტუდენტებმა იგრძნონ, რომ იმის მიხედვით, რომ თვითონ კონცენტრიდან განსაკუთრებული მნიშვნელოვანი აი ამ სწავლის პროცესზე. ეს ეხება ერთ ფაკულტეტს თუ ეხება? არა, ეს ეხება მთელ უნივერსიტეტს. ჩვენ უნივერსიტეტი გვაქვს სამი ფაკულტეტი: სამართლის ფაკულტეტი, ჰუმანიტარული და სოციალური მეცნიერებათა ფაკულტეტი და ბიზნესისა და მენეჯმენტის ფაკულტეტი. აი სამი ფაკულტეტი, ეს ეხება ყველა სტუდენტს და ეს არ არის შეზღუდვა. ხო, მე ალბათ შემდეგ ვისაუბრებთ კიდე გარდა ამისა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს თელი რიგი სხვადასხვა სახის სტიპენდიები, უკვე ეს უკვე მიმდინარე სტუდენტებსაა. კი ბატონო, ჩვენთვის საყვარელად ფაკულტეტს მინდა და თამთას მიუბრუნდე, თამთა მიქა ბერიძე, რომელიც სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტის ბიზნესისა და ტურიზმის ფაკულტეტის დეკანი გახავთ. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის და გმადლობთ მომზადებას. დილამშვიდობის და მიესალმებით თქვენს მაყურებელს. მაინტერესებს თვითონ ფაკულტეტთან დაკავშირებით, პროცესთან დაკავშირებით, ამ შემთხვევაში თქვენი გადმოსახედიდან ბიზნეს გადაცემაა და ჩვენი ინტერესი ბუნებრივი არის ამ თემასთან მიმართებაში, რა სიახლეები გეგმები და რა გვაქვს რაიმე განსაკუთრებული კიდევ შეთავაზება, თქვა ხარისთან, თვითონ ამოყირავებულია ყველაფერი და გვაინტერესებს.
პირველ რიგში იქიდან დავიწყებ, რომ ბიზნეს და ტურიზმის ფაკულტეტზე რეალურად ეს არის ყველაზე დიდი ფაკულტეტი თავის პროგრამების რაოდენობიდან გამომდინარე უნივერსიტეტში. ჩვენ ამჟამად მოქმედი ფაკულტეტი, მოქმედი პროგრამა გვაქვს 4, ეს არის 3 საბაკალავრო პროგრამა, ეს არის ტურიზმის პროგრამა, ბიზნეს ადმინისტრების ქართულენოვანი პროგრამა და ბიზნეს ადმინისტრების ინგლისურენოვანი პროგრამა და სამაგისტრო ბიზნესის ადმინისტრების პროგრამა. ჩვენ კიდევ ვამატებთ ინგლისურენოვან პროგრამებს სამაგისტრო მიმართულებით, თუმცა ამაზე უკვე მოგვიანებით. ეხლა ზოგადად რითი განსხვავდება, ხო, ეს ბიზნეს ადმინისტრების ქართული და ინგლისური პროგრამები ერთმანეთისგან მხოლოდ უცხო ენახო არ არის თავისთავად, ხო? ბიზნეს ადმინისტრების ქართულენოვანი პროგრამა არის კვალიფიკაციით მენეჯმენტი. რეალურად ეს არის მენეჯმენტის გაძლიერებული კონცენტრაციით, თუმცა გარდა ამისა, ამ ერთი მთლიანი ხაზის გარდა, მენეჯმენტის ხაზის გარდა, სტუდენტ შეუძლია რომ აირჩიოს დამატებითი სპეციალობა, მაგალითად მაინორის სახით, ეს იქნება ტურიზმი, ეს იქნება სხვა პროგრამებიდან შემოთავაზებული მაინორები თუ სხვა კონცენტრაციები, მაგალითად თავიანთი არჩევანი და ინტერესი შესაბამისად, ხო, ეს იქნება მაგალითად მარკეტინგში გაიღრმავოთ ცოდნე, აუდიტში, საფინანსო მიმართულებით, სადაზღვაო მიმართულებით და ასე შემდეგ. ან კომბინაცია მოახდინოს თქვენთელი იმ საინტერესო, მისთვის საინტერესო მიმართულებებისა. რაც შეეხება ბიზნეს ადმინისტრების ინგლისურ პროგრამას, ეს არის ზოგადი ბიზნეს ადმინისტრების კვალიფიკაცია და სამი მოდული არის შემოთავაზებული, ეს არის ფინანსების მოდული, მარკეტინგ მენეჯმენტის მოდული და ზოგადი ბიზნესის მოდული, რომელიც რა თქმა უნდა ყველაფერი არის საავადებულო. რაც შეეხება ტურიზმიერ არის მიწოდებული, აღნიშნული ცოდნა, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მას მაყურებელმა იცოდნენ, ანუ საუბრობ პრაქტიკოს ლექტორებზე და ასევე ვიცი, ეს კითხვა იდეაში მე ბატონ ვაჟესთანაც ჰქონდა, რომ საუბარია უცხოელი ლექტორების ჩართულობაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგადად იქიდან დავიწყებ, რომ ეს პროგრამები ყველა არის ახალ აკრედიტებული, ზოგმა რეაკრედიტაცია გაიარა, ზოგი ახლახანს, ანუ ახალი პროგრამები აკრედიტებული და ძალიან დიდი მოწონება და ვთქვათ, კარგი შეფასება ქონდა ექსპერტთა მხრიდან და ეს არ არის შემთხვევით, იმიტომ რომ პროგრამები ნამდვილად არის საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად და ეს არ ეხება მხოლოდ შინაარსობრივ მხარეს, აი როგორ არის მაგალითად სასწავლო კურსები ჩამოყალიბებული და თანამედროვე ლიტერატურით არის აღჭურვილი. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რაც ბრძანეთ, ეს არის მისი განმახორციელებლები და განხორციელება ზოგადად ამ პროგრამების. პირველ რიგში ჩვენი პროფესორა და ზოგადად ჩვენი აკადემიური პერსონალი ვართ ძალიან დიდი გამოცდილებით, როგორც კერძო ისე საჯარო სექტორის. რეალურად ჩვენი პროფესორები არიან დარგის პროფესორები და ამასთანავე ისინი წარმოადგენენ საშუალო და მაღალი რგოლის მენეჯერებს ძალიან ცნობილი, ძალიან დიდი კომპანიების თავიანთი მიმართულებით, რა სასწავლო კურსად ასწავლიან. დიახ, მოქმედი მენეჯერები. ეს არის ნამდვილად პრაქტიკოსი, ძალიან დიდი პრაქტიკული გამოცდილება ჩვენი პროფესორები. გარდ ეს ზუსტად იმას უწყობს ხალხს, რომ თეორიული ცოდნის მიღმა მათ პრაქტიკულ და რეალურ ბიზნეს სიტუაციებზე ისწავლონ და ძალიან მჭიდრო კავშირში იყოს ეს თეორიული და პრაქტიკული ცოდნა. გარდა ამისა, ამ სასწავლო პროცესის მიღმა და ლექციების პარალელურად მათ აქვს ძალიან ბევრი სხვა პრაქტიკული გამოცდილება და ის უნარჩვევებს იძენენ. მაგალითად, პირველივე კურსიდან შეუძლიათ, რომ სასწავლო ვიზიტები განახორციელონ თვეში ერთხელ მინიმუმ კერძო კომპანიებში, ეს იქნება ბიზნესის მიმართულებით, ტურიზმის, რეალურ სექტორში მომსახურების, ანუ ყველა სტუდენტს, ყველა სტუდენტს შეუძლია, რომ ამაში ჩაერთოს თავის სურვილის მიხედვით, რა მიმართულებითაც სურს. შეუძლია ტურიზმის მიმართულების პროგრამის სტუდენტები ჩაერთონ, ასევე ბიზნეს, მაგალითად კერძო ქარხანაში აინტერესებს მაგალითად ვიზიტი, ხო? ან პირიქით ბიზნესის მენეჯერს აინტერესებს მაგალითად სასტუმროს მონახულება და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ეცნობიან ბიზნეს პროცესებს ადგილზე, მენეჯერებისგან იღებენ უკვე ნებისმიერ კითხვაზე პასუხს და ასე შემდეგ. გარდა ამისა, მაგალითად ჩვენ გვაქვს ინკლუზიური პროექტი. ხო, ესეთი გამიჩნდა. ნიშნავს თუ არა ეს ერთგვარ უკვე მიმართებას საომალო დასაქმებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა ბმა, შეიძლება დასაწყისში იყოს ემოციური, მაგრამ შემდგომ უკვე საქმიანად ჩამოყალიბდეს. ჯაჭვი ზუსტად ეგ არის, რომ საბოლოოდ აი ამ დასაქმებამდე მივიდეთ, ხო? იმიტომ რომ მაგალითად გარდა ამისა ჩვენ გვაქვს ბიზნეს кейსების ექსკლუზიური პროექტი, ბიზნეს кейსების კონკურსი, რომელსაც ამას 4 წელია უკვე ჩვენ ფაკულტეტზე ვატარებ და ეს არის უნივერსიტეტთა შორისი, ასევე არის სტუდენტური კონფერენციები, ასევე მასტერკლასები კერძო კომპანიების მენეჯერებისგან და ეს მასტერკლასები და საჯარო ლექციები ხდება არ მხოლოდ ადგილობრივი ექსპერტების, არამედ უცხოელი ექსპერტების მონაწილეობითაც. და ბოლოს უკვე ლოგიკური ბმა ზუსტად ეს არის დასაქმებაზე, იმიტომ რომ მეოთხე კურსის ბოლოს უკვე დამამთავრებელი სემესტრი მთლიანად პრაქტიკას ეთმობა. და აქ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სტუდენტები პრაქტიკებზე მიდიან იმ ობიექტებში, სადაც თვითონ ირჩევენ, ან თავიანთი ინტერესების და ვთქვათ, არჩევანის შესაბამისად. ამიტომ ახლა რა თქმა უნდა, მანამდე ჩვენ მუშაობთ, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ძალიან დიდი ფართოქსელი პარტნიორების, როგორც საჯარო სექტორში, ისე კერძო სექტორში, რომ ეს სტუდენტები იონ მოკლედ მისთვის საინტერესო მიმართულება და იგაიაროს პრაქტიკა და სტაჟირება და ძალიან ბევრი შემთხვევაა, როდესაც ამ პრაქტიკების მერე ისინი რჩებიან და დასაქმებიან იქ. პროფესორ ვაჟავარდიძეს მინდა მიუბრუნდე, ოღონდ სანამ თემაზე ბატონ ვაჟა გადავალ სტიპენდიებისას თქვენ ახსენით, მინდა გკითხოთ ის, რაც
подиш там да станем умакло да голи сум чеме ки тхоа вердавас руле утсхоел лектор. Мец вердавас руле убрало да туше или вабарен давас руле. И ве тоа. Схадија бизнис администрација инглисуре новани програма да аку утсхоел лектор би пирда пирариен чартуле би тум ца гарда ми са картуле нован програма што цариен бизнес утсхоел лектор би чартуле би да гарда ми са рачуен убрало ца ертешори со мобило би го карам хоа студенте би сарам лектор би да катсула го куста чуен лектор би смидиен са зборгар ки тхоло бен лекција да и кенани чамодиен чуен гарда ам проект би са мигма მოკლედ გვაქვს გრძელვადიანი კონტრაქტები უკვე ამ ჩვენი ამერიკის, იტალიის, საბერძნეთის, გერმანიის, იტალიის, პოლონეთის და ლიტვის ლექტორებთან. პრაქტიკოსი ლექტორები. პრაქტიკოსი ლექტორებია, მოქმედი პროფესორები არიან უნივერსიტეტების, რომლებიც ჩამოდიან, მათ აქვთ ინტერესი და мотиваცია რომ ჩამოვიდნენ და ლექციებს კითხულობენ. როგორც ლექციებს, ასევე ინტენსიურ სასწავლო კურსებს, მასტერ კლასებს ატარებენ და ასე. ასე. ბატონაჟი. კი, ფიქრობ რომ ეს საერთაშორისო ურთიერთობები ერთ-ერთი განსაკუთრებული კუთხეა ძლიერია ჩვენი უნივერსიტეტის, იმიტომ რომ გვაქვს ძალიან ძლიერი კავშირები, გვაქვს ძლიერ ქსელებში, ეს გამომდინარე აი ამ უნივერსიტეტის თვითონ წარმომავლობიდან, ღირებულებებიდან და იმ პირადი კონტაქტებიდან, რომელიც ჩვენ ამავს ვქნით. გაერთიანებულები ვართ სხვადასხვა ესეთი მნიშვნელოვან ევროპულ თუ საერთაშორისო ქსელებში, რაც საშუალებას გვაძლევს, როგორც ერთის მხრივ რო თქვა დარგობრივი მიმართულებით, რო თქვა ჩვენ ვამობთ, რომ ჩვენ ვაკეთებთ აი ამ პროგრამებს, აი ამაზე და ვაკეთებთ აი ამ მიმართულებით და ძალიან დაინტერესებულები არიან უცხოელებიც, რომ აი ამ კავკასიის რეგიონით და საქართველოთი ეძებენ ახალ ქსელებს, ახალ და ხდება იქ კვლევები, სხვადასხვა სახის საქმიანობა, ლექციების გასვლა, გამოსვლა, რა თქმა უნდა, და მასტერ კლასები, ეს ჩვეული პროცესია. მე მინდა ყურადღება გავამახვილო აგრეთვე, რადგან ჩვენ ახლა მაინც სტუდენტებზე ვსაუბრობთ, აი ამ სასტიპენდიო ფონდებზე. ეს ერთი რაც ერაზმუსის სტიპენდიებია, ეს ყველა მიცის და ყველა ძალიან ბევრ უნივერსიტეტშია და ეს არ არის რაღაც დიდი სიახლე, ჩვენ უნივერსიტეტიდანაც ყოველ სემესტრში მიდიან ჩვენ პარტნიორ უნივერსიტეტებში. დაახლოებით 50 უნივერსიტეტთან გვაქვს აი ეს პარტნიორული ურთიერთობა 30 ქვეყნიდან, მაგრამ არის ისეთი სახის პროექტები და პროგრამები, რომელიც თქვა ექსკლუზიურად საბაუნისთვის არის. ეს არის მაგალითად ფუსეს პროგრამა, ეს არის ევროპის ფედერაცია, უნივერსიტეტების ფედერაცია, რომელიც სპეციალურად უკრაინისათვის და საქართველოს შემთხვევაში ჩვენი უნივერსიტეტიდან და ლვოვის უნივერსიტეტიდან ესაც შეიქმნა ესეთი სტიპენდია, რომელიც ეს მსგავსი სტიპენდიაა, როგორც ერასმუსის სტიპენდია. სტუდენტებს ვაგზავნით ერთი სემესტრი, ისინი წინასწარ ირჩევენ საგნებს, ყველაფერი ეს ინდივიდუალურად გავდივართ. აა ესეთი სახის ხოთ. არის აგრეთვე მოკლევადიანი სტიპენდიები, იქნება ან კურსები, ან საზაფხულო ღონისძიებები, რომ ესეთ რა არის, ჩვენ თავიდან ჩვენ დავიწყეთ იმით, რომ დიდ ყურადღებას ვაქცევთ აი ამ სოციალურ პასუხისგებლობას და რაღაცა. და ეს სოციალური პასუხისგებლობა დაკავშირებული არის ადამიანის ცნობიერებასთან, მენტალობასთან, მის ღირებულებით მომენტთან. შესაბამისად, აი ესეთი სახის ღონისძიებებს და პროექტებში ვცვავთ აგრეთვე სტუდენტებს, რომელიც სწორედ მათ ღირებულებით თვალსაჩინოდ მათ ანვითარებთ, რას გულისხმობთ. როდესაც ხდება ხოლმე მაგალითად საერთაშორისო სემინარები, მიდიან მაგალითად წინა ზაფხულსაც იყვნენ, ახლა ჩვენი სტუდენტები ამ ზაფხულსაც აპირებდნენ წასვლას, კორონავირუსის გამო შეჩერდა. არის რაღაცა სემინარები მიზღვნილ კონკრეტულ თემაზე, ჩამოდიან სხვადასხვა ევროპის ქვეყნების სტუდენტები, იქ ხდება ერთმანეთს გაცნობა და რისი თქმა მინდა რა დაღირებულები თვალსაჩინოდ, რომ ხდება აი ამ სხვადასხვა კულტურების ადამიანების შეხვედრა, სტუდენტების შეხვედრა. ეხლა ქონდა კიდე გასულ სემესტრში და ეხლაც ვაკეთებთ და მომავალშიც იქნება სტუდენტური სემინარები და კონფერენციები, ანუ უცხოელ სტუდენტებს და ქართულ სტუდენტებს გულისხმობა. ამ ყველაფერს ჩემი შემაჯამებელი კითხვა იქნება ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ამას საკმაოდ სერიოზული და გამართული ინფრასტრუქტურა ჭირდება. მე ვერ ვიტყვი რომ უცხოეთის ქვეყნებში ეს გინდა გამორჩეულ და ტოპ უნივერსიტეტებს თუ არ ჩავთვლით, ზეგამართული არის, მაგრამ არის მათ შორის ინფორმაცია, რომელიც თქვენთან ეთერისთვის ისთვისაც ვემზადებოდით, მათ შორის საერთო საცხოვრებლის შესახებ, რომელიც ფაიპში არის საბაუნისი. აი ამაზეც მაინტერესებდა. კი ბატონო. და სხვა ინფრასტრუქტურული დანამატებიც ასევე რაც მნიშვნელოვანია, რომ ითქვეს. კი ბატონო, ეხლა ზუსტად მიმდინარეობს შენებლობის პროცესი, არ შეჩერებულა ეს მიდის და ალ ფიქრობთ რომ უკვე წლის ბოლოს დასრულდება. ეს სტუდენტურ საცხოვრებელს ვაკეთებთ 150 სტუდენტზე და ვფიქრობთ რომ უკვე მეორე სემესტრისათვის გვექნება შესაძლებლობა რომ უკვე სტუდენტებმა აი ამ ბენეფიტებითაც გამოიყენონ ეს სიკეთეც. ანუ რა არის რომ სტუდენტებს სადაც იქნება სრულად გამართული ინფრასტრუქტურა, საცხოვრისის პრობლემა არ იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ბევრი სტუდენტები რომლებიც აგრეთვე რეგიონებიდან არიან. სადაც იქნება არა მარტო თქვა იქ ინტერნეტი
ეს არ ხელშეწყობა და იქ სავარჯიშო სივრცე, სათა გარე სათამაშო მოედანი და ცხოვრებისათვის რაც კი საჭიროა ყველაფერი იქ რეცხვის თემა და იქ კვების თემა და რაღაცა. ეს ყველაფერი იქნება და იდეაც ამაში მდგომარეობს, რომ ეს არ არის თქვა იმ ამერიკულ სტილში ვებერთელა კამპუსებს სადაც არის, მაგრამ რაღაცა მცირე ის სივრცე ეს ტერიტორია ძალიან კარგი ადგილას არის უნივერსიტეტიდან არ არის შორს პოლიტკოვსკაიას ქუჩაზე. კი, პოლიტკოვსკაიას უნივერსიტეტიდან დაახლოებით 15-20 წუთში ფეხით ჩამოვლენ პირდაპირ ისეთი მოხერხებულია. რომ სტუდენტს ქონდეს საშუალება, რომ დილიდან საღამომდე აი ამ აკადემიურ სივრცეში ტრიალებდეს, იქნება რა თქვა საცხოვრისში, იქაც იქ გვაქვს რაღაცა გარკვეული პროგრამები, იმიტომ რომ ეს საცხოვრებელიც არ არის მარტო რაღაც შენობა, შედიხარ, გძინავს სასტუმროსავით მოდიხარ. არამედ იქაც გვინდა რაღაცა ესეთი საინტერესო პროექტები შევთავაზოთ, რაღაც ესე იდეები. ფუნქციური იქნება თავისი საკონფერენციო დარბაზებით, სამუშაო სივრცეებით და ასე შემდეგ და სხვა შორის ამაზეც ფასდაკლებებს ვაპირებთ უკვე ამ სოციალურ პროექტების დაფინანსებით. დიახ, დიახ, იმიტომ რომ უკვე მეორე გაზაფხული სემესტრიდან უკვე ახალი მასშტაბებში ეყოლება. მობილობაზე 50% პირველი სემესტრი 2022-2021 წლის სასწავლო წლისა სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტში იქნება სრულიად უფასო, ესე ეხმაურება უმაღლესი სასწავლებელი იმ გამოწვევებს, რომელიც დადგა კორონავირუსიდან გამომდინარე. ჩვენ ბევრ კიდე სხვა თემებს შევაწუხებთ ჩვენს რესპონდენტებს. დღევანდელი სტუმრობისთვის მადლობას უხდი და წარმატებებს უსურვებთ ამთამი ქაბერიძე, სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტის ბიზნესისა და ტურიზმის ფაკულტეტის დეკანს და პროფესორი გახლავთ ასევე თამთას და ბატონი ვაჟავარდიძე, იგი სულხან საბა უნივერსიტეტის რექტორია და ასევე პროფესორი. უღმესი მადლობა და ბედნიერი დღე თქვენ და ჩვენს სტუმრობისთვის.